ilustrācijas maršrutēbi. Გამარჯობა, ბრავანდელი გადაცემის თემაა ქართულ ირანული სამეცნიერო ურთიერთობები. გადაცემის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი თინათი ნასამბაძე, მიმართულების პროდიუსერი ნათია არველაძე. გადაცემის თემასთან დაკავშირებით უპასუხებთ რადიო მსმენელთა შეკითხვებს, მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში, შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 240-91-92, 240-92-92. გადაცემა ემიგრაციასა და ემიგრანტებზე. ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს საღამოს 6-დან 7-მდე. ფერინელი ქართველი პროფესიით ისტორიკოსი საიდ მულიანი უკვე რამდენიმე წელია ირანში ქართული ენის და დამწერლობის გავრცელებას ცდილობს. საიდს რამდენიმე წიგნი აქვს გამოცემული. მან დიდი შრომის შედეგად ირანში ქართული სკოლების გახსნა მოახერხა. დღეს ბატონი საიდი ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ბატონო საიდ. უპირველესად საინტერესოა თქვენი დაბრუნება სამშობლოში. რა მიზანი იყო ეს? ძალიან მოხარული ვარ. დაბედნიერი რომ კიდევ ერთხელ საშუალება მომეცა მივესალმო ჩემს ქართველებს, ჩემს დებს და ძმებს საქართველოში. მინდა თქვენს მადლობა მოგახსენოთ, რომ ეს საშუალება მოგვეცით. მე როცა დაახლოებით 9-10 წლისა ვიყავი, პირველად მომიყვა ჩემმა მამამ, რომ რამდენიმე წლის წინ ჩვენს სოფლიდან, რომელიც ჩუღურეთია სახელად, ორი ოჯახი გადავიდა საქართველოში იქ საცხოვრებლად და სულ ბავშვობიდან ფიქრობდი საქართველო სად არის, სად წავიდა ეს ხალხი და თავს გრძნობდი იმათი, ასე ვთქვათ, როლში, რომ აი მე რო ყოფილიყავი, ნეტავი რა იქნებოდა იმ ოჯახის წევრი საქართველოში რო წასულიყავი და ასე ვთქვათ, ბავშვობიდან ჩემში არსებობდა საქართველოს მიმართ ინტერესი და ჩემი ცხოვრება და ჩემი მოღვაწეობა და სწავლა განათლება ისე განვითარდა და ისე წინ წავიდა, რომ ზუსტად აღმოჩნდი ამ სფეროს ცენტრში და როცა უნივერსიტეტში ისტორიის ფაკულტეტზე სწავლობდი, ძალიან დამაინტერესა ამ თემამ. უფრო სწორედ პროფესორი ირანელი, ძალიან ცნობილი პროფესორი, ისტორიკოსი, რომელიც მე მასწავლიდა ისტორიას, როცა მიხვდა მე ვარ ქართველი, ძალიან გაუხარდა და მითხრა, რომ უამრავი ინფორმაცია არსებობს სპარსულ წყაროებში ქართველების და საქართველოს შესახებ, მოდი და დაწერე თემა, სტატია ამის შესახებ. რაც დავწერე, ისე მოეწონა ამას, რომ მითხრა, რადგან ასეთი კარგი სტატია დაწერე, მოდი დაწერე წიგნი შენი ხალხის შესახებ და ახლა არ მინდა ვიტრაბა ხო, მაგრამ მე მაშინ ვიყავი ბაკალავრი, როცა ეს თეზი, დისერტაცია მაშინ არჩევითი საგანი იყო და თვითონ იმ პროფესორმა დაცვის დროს მითხრა, რომ ჩემი დოქტორანტებიც კი ასეთი დისერტაციებს არწერენო და ასე რომ ცხოვრებამ ისე იმ გზაზე დაგვაყენა, რომელზეც ბავშვობიდან ოცნებობდი და მიხარიან, რომ ეს ბედნიერება წილახსნა, რომ რეალურად მოსულიყავი საქართველოში და ამაზე ნამდვილად დიდი ბედნიერებას ვერ წარმოვიდგენ. და საკმაოდ გაბედული წიგნი გამოეცით ქართველთა როლი ირანის ცივილიზაციაში, კულტურასა და ისტორიაში. ეს ირანული საზოგადოებისთვის ფიქრობ ესეთი ნაბიჯი იყო თქვენი მხრიდან? დიახ, იცით, მე ერთი მომენტს ვიტყვი, რომ არ დამავიწყდეს, როცა დისერტაცია დაიწერა და დავიცავი და გადავწყვიტეთ, რომ ეს დაგვებეჭდა. მე მივედი მაშინ საქართველოს საელჩოში, თეირანში, მაშინ იყო ელჩი ბატონი პროფესორი ჯემშიდ გივნაშვილი, ცნობილი ირანისტი და ვაჩენე ეს, ასე ვთქვათ, დისერტაცია, რომელიც მინდოდა წიგნად გამოვცედა. მითხრა, საიდ, ძალიან კარგიაო, მაგრამ ამ სათაურით
ქართველთა როლი ირანის ისტორია, კულტურა და ცივილიზაციაში. ისე ჟღერსო, რომ თითქოს ნახევარი ირანი ქართველიაო და ეჭვი მიმეპარება ამ სათაურით. მოდი შეცვალე უფრო თქვათ ისეთი სათაური, რომ დაგაბეჭდინონ იქ ციგნის დაბეჭდვასთვის აუცილებელია მთავრობის ნებართვა. და მაგრამ მე ვუთხარი ბატონო ჯემშიდ, ეს ციგნი არის დაყრდნობილი, არის სერიოზული ირანული წყაროებზე და დოკუმენტებზე და გამორიცხულია, რომ რაიმე პრობლემა და ხარვეზი ქონდეს მეთქი. და მადლობა ღმერთს, რომ ასე ვთქვათ, გამართლა ჩემი ოცნება და ყოველგვარი პრობლემის გარეშე და მითითების გარეშე ნებართვა მოქცეს. სხვათა შორის, აი იმდენად ქართველების როლი იქაური ხალხისთვის და განსაკუთრებულად განათლებული ხალხისთვის, სამეცნიერო სფეროსთვის ცნობილი და დამტკიცებულია, რომ გამორიცხული იყო, რომ მაგალითად ნებართვა არ მოეცათ. და აი განსაკუთრებით სეფიანთ დროების წყაროებში და სხვა დროებშიც ხშირად არიან ქართველები მოხსენიებული. მე მაგალითად მინდა გითხრათ, რომ აი ასეთი ცნობილი ისტორიკოსია მინორსკი, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს იყო, ის წერს, რომ მაგალითად სეფიანთ დროს თანამდებობათა 1/5 ეკავათ ქართველებს, ანუ მაღალი თანამდებობები. და მე ასე ვიტყოდი, რომ იშვიათი შემთხვევა ციგნი სეფიანთ დროინდელი ან სეფიანთ დინასტიას ეხებოდეს, სადაც არ იყოს ქართველი ადამიანზე, ან პოლიტიკური სფეროში მოღვაწე, ან სამეცნიერო სფეროში. და თან მე მინდოდა იქ იქაური ხალხისთვის, ირანელებისთვის მეჩენებინა, რომ მართალია ჩვენ რაოდენობით მიხედვით მცირე რაოდენობით ვართ წარმოდგენილი და არ ვართ ასე ვთქვათ ბევრნი, მაგრამ დიდი ხალხნი ვართ. მცირე რაოდენობით დიდი ხალხი. და ასეთი ცოტა ხალხი, ასეთი მცირე რაოდენობის ხალხს, რომ ასეთი დიდი როლი აქვს ციგნს რო გადასხნი და ნებისმიერ ციგნს და იქ შენ ხალხის შესახებ არის, შენი წინაპრების შესახებ, და დამტკიცდა ამ ნებართვითაც, რომელიც რო დაბეჭდვისთვის მოქცეს, რომ ნამდვილად ის ღვაწლი, რაც მე აღწერე იმ ციგში ჩემი წინაპრებისა, ნამდვილად არსებობდა. და მეორე მხრივ მე მინდოდა, რომ აქაც საქართველოშიც ჩემი ქართველებისთვის გვეჩენებინა, რომ მართალია ჩემი წინაპრები ტყვედ წაიყვანეს, იძულებით გადასახლეს, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ იქ დაჩაგრული ხალხნი იყვნენ ან მიგდებული ხალხნი. ასახელეს სხვათა შორის აქაურ ქართველობას და იქაური ქართველობაც. როცა ტყვედ წაყვანილი ბიჭი, 11 წლის ბიჭი გახდება მთავარ სარდალი, როცა გახდება ირანის ნახევარი ტერიტორიის გუბერნატორი და მართველი, ეს პატარა რამ არ არის. როცა მარტო სეფიან დროს 50 გუბერნატორი ქართველი მართავდა ირანს, ყანდაჰარიდან, ანუ აღმოსავლეთ ირანიდან ბაღდადამდე, დასავლეთ ირანში და ირანის ჩრდილოეთიდან ასე ვთქვათ კუნძულ ყეშმამდე სხვადასხვა ქართველები მართავდნენ, ეს ასე ვთქვათ პოლიტიკურ სფეროში. და სამეცნიერო სფეროშიც უამრავი ადამიანი არის, მაგალითად თამაზ მეფის დროს
ერთი ძალიან ცნობილი მხატვარი სიავეშ ბეი გურჯი არის, რომელიც ძალიან კარგად ხატავდა და წერდა. ასე ვთქვათ, დაახლოებით ზუსტად ამ სეფიან დროში 40 ძალიან კარგი პოეტი, რომლებიც რა თქმა უნდა იქ რადგან იყვნენ სპარსულად ძალიან კარგი ლექსები აქვთ და მე მინდა აქ მადლობა გადავხადო ერთ ადამიანს, რომელიც თქვენს ეთერში რამდენჯერ ყოფილა, ბატონ ნომადი ბართაიო, რომელიც ასე ვთქვათ ხელმძღვანელობით ეს წიგნი ითარგმნა ქართულად და მალე ვიმედოვნებთ, რომ ქართულადაც გამოიცემა და ქართული საზოგადოება დამემოწმება, რომ ჩვენმა ხალხმა ასახელა თავისი ქართველობა და ასე ვთქვათ თავისი ღირსშესანიშნაობა, ფასეულობები, რაც გააჩნდა, იქ გამოაჩინა და ერთი სიტყვით თავისი ქართველობა დაიცვა თავისი მოღვაწეობით. ბატონ საიდ, ირანი საქართველოსთვის სტრატეგიული ქვეყანაა და მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანი მეზობელი ქვეყანაა ჩვენთვის. რა მნიშვნელობა აქვს სამეცნიერო ურთიერთობებს, რა გავლენას მოახდენს? იცით, სამომავლო პოლიტიკურ ურთიერთობებში მთელი ისტორიის მანძილზე მოგეხსენებათ, ირანს და საქართველოს ჰქონდათ ურთიერთობა. მართალია, ბრძოლები და ომები და ასე ვთქვათ რბევა უფრო ისტორიულ მეხსიერებაში რჩება, მაგრამ აი მოდით შევადაროთ მაგალითად 3000 წელი, თქვათ 2500 წელი მინიმუმ ირანს და საქართველოს ურთიერთობა ვიცით და 2500 წელი რამდენი წელი იყო, თქვათ, ომები. სმენელი გველოდება, ბატონო საიდ, უკაც რავად უნდა შეგაწყვეტინოთ. მოგესალმებით. ალო. დიაკისმენტ. მოგესალმებით. ძალიანად ჩვენი სულიერი ტაძრის რადიოს ყველა თანამშრომლებს და განსაკუთრებით თქვენს სტუმარს, მაგრამ არამარტო ჩემთვის, როგორც აღმოსავლეთ ცოდნისთვის, არამედ ყველა ქართველისთვის საინტერესო ამ საიდი ბატონი ხომ? საიდის ნაშრომები და დიდი მადლობა მას, რომ აი ესეთი მოღვაწეობას ეწევა და ეს საერთოდ ძალიან კარგი იქნება, თუ მთლიანად ყველა ქართველი გაეცნობა მის ნაშრომებს. თქვენ იცნობთ ბატონი საიდის ნაშრომებს? არა, მე არ ვიცნობ, მაგრამ მისი ნაშრომები და ამიტომ უფრო მივეთით ასე შემოსული. მადლობა. იქო მე ლეილა მელქაძე, ჯემალის მეუღლე. სასიამოვნო. დიდი მიხარშავებელი და დიდი პატივისცემი და მოგძალებით ვესალმები თქვენს სტუმარს. დიდი მადლობა. გაიხარეთ. და ბატონმა საიდმა არ შემძლია არ აღნიშნო, მიატოვა საკუთარი საქმიანობა ირანში, ბრძანდებოდა ისპაჰანის უნივერსიტეტის პროფესორი, ისტორიკოსი და დაიწყო ქართული საქმის კეთება. 40 წლის ასაკში თქვენ პენსიონერის სტატუსი მიიღეთ, ბატონო საიდ, ამ მიზეზით. ეს ჩვენ მსმენელმა და მაყურებელმა არიცის და ეს არის აღსანიშნავი, ვინაიდან ძალიან ბევრ ქართველს აქ არ შეუძლია იყოს ისეთი პატრიოტი, როგორც თქვენ ბრძანდებით. ამ სმენელი გველოდება უკაც რავად, მოგესალმებით. დიახ, გისმენთ. გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობათ. კეათორიდან გეხმაურებით. სასიამოვნოა, დიახ. გეხმაურებით შავი ოქროს ქალაქიდან. დიახ. ვიან შემოგიერთდით და მე ყველა ქართულად მოსაუბრე უცხოელს თაყვანს ვცემ. უცხოელი არ არის, ბატონი საიდი არის ქართველი, მე-16 თაობა ჩვენი ქართველი ის რომელიც შაჰაბასმა მე-17 საუკუნეში გადაასახლა და სწორედ ბატონი საიდი იყო ისე კარგად ლაპარაკობდა ქართულად, მაგრამ მაინც შემქნა. მადლობა, მადლობა ქალ ბატონო. და მინდა ეს თემა გავაგრძელო კიდე ბატონ საით. როგორ ისწავლეთ დედაენას? ანუ პირველ შეკითხვას მოპასუხებდეთ, ვინაიდან ძალიან ბევრმა ადამიანმა მარიცის ალბათ ეს ისტორიები. რაც ფერინელ ქართველებს უკავშირდება. მოგეხსენებათ 4 საუკუნის მანძილზე, იმიტომ როგორც ვიცით უკაცრავად ზეპირს იტყვიერებით გადაიცემოდნენ და როგორც ვიცით თქვენმა მშობლებმაც არიციან წერა კითხვა, არამედ ზეპირს იტყვიერებით საუბრობენ ქართულ ენაზე და ოჯახში დღესაც ქართულად საუბრობთ. თქვენ სპარსულ ენაზე არ საუბრობ ძალიან ბევრი ოჯახი ფერეიდაში. დიახ. დიახ.
4 საუკუნის მანძილზე არ იყო ურთიერთობა საერთოდ საქართველოს და იქაურ ქართველობას შორის და სხვადასხვა მიზეზების გამო იქ თითქმის დამწერლობა დავიწყებას მიეცა. ახლა რაღაც დოკუმენტების მიხედვით და ფილმების მიხედვით შეგვიძლია თქვათ, რომ ძალიან მცირე რაოდენობით იცოდნენ, მაგათად 5 6 ადამიანმა ფილმი, რომელიც 55 წელს იყო გადაღებული, იქ აღნიშნავს ერთი პირი, რომ 5-6 კაცმა იცისოდა, ანუ სრულიად დაიწყებას არ მიეცა, მაგრამ საზოგადოებამ ზოგადად დაივიწყა და მაგრამ როცა ჩვენ ასე ვთქვათ ვიყავით ბავშვები, მადლობა ღმერთს, რომ აღდგა ურთიერთობა, საქართველოდან ჩამოვიდნენ ირანში, რაღაც გამოფენა იყო, ამათ ჩამოიტანეს თურმე, რა თქმა უნდა, ძალიან რთული ვითარებაში და მალვით და ჩუმად რაღაცა წიგნები და ამ წიგნის მეშვეობით ცოტა მისწავლა. და მეც მაშინ ჩვენ სოფელში აღმოჩნდა ერთი ძალი ეს ციგნი, რომელიც თელმა სოფელმა გაიგო, რომ რაღაც ციგნია ჩამოსული აქ ქართული და რომელი წელი იყო ბანოსაით? ეს არის 30 წლის წინ. და მაშინ მე დავინტერესდი და იმ ადამიანს, რომელსაც ეს ციგნი ჰქონდა, გამოართი, უბრალოდ ქსეროქსი გადამიღო, მომცა, მაგრამ ეს იყო მთლიანად ქართული. ანუ შენ რა არიცი, უყურებ ახლა რა იცი ეს რა არის და მაგრამ მე როგორც ვიცი ხელით წერდით, ანუ ხო როგორ ვისწავლეთ ახლა მაგალითად იქ თქვათ ეხაზა ქათამი და წერია გვერდით ქათამი და ეს ჩანს, რომ ეს იქნება ქ ათამ და რა თქმა უნდა შეცდომებიც ზოგიც შეცდომით ვისწავლეთ, ზოგიც უკუღმოთ წერდით, ახლა იქ ხარი წერდა მაგალითად ა საიდან იწყება და საიდან მთავრდება და მაგრამ შემდგომ უფრო მეტად სახელმძღვანელოები ჩამოვიდა იქა და ვისწავლე და შემდგომ რადგან მე ძალიან გამიჭირდა სწავლა, ვიფიქრე რომ უკვე და მას შემდგომაც უფრო დაინტერესდა ახალგაზრდობა და საზოგადოება ქართული წერა-კითხვის სწავლით, გადავწყვიტე რომ შემეკნა თვითონ სახელმძღვანელო, რომელთაც ისწავლონ და ეხლა მართლა გითხრათ ძალიან მიკვირს როგორ გაუბედე ამ საქმის კეთება, იმიტომ რომ მართლა იმდონეზე არ ვიცოდი, მაგრამ იმდენად საჭიროდ მიმაჩნდა, რომ გაუბედე და გავაკეთე და სხვათაშორის ეს დაიბეჭდა 2000 წელი და ინტერნეტში PDF ფაილი დაუდეთ. 2000 წელი ასე ვთქვათ, დამთავრდა, ერთი წელიც მე არ დამრჩა და იმ ინტერნეტიდანაც 3000 ასე ვთქვათ გადატვირთეს და ანუ 5000 ცალი ამ ციგნისა შევიდა ქართულ საზოგადოებაში, ქართულ ოჯახებში და მე დიდი სიამაყით მინდა ახლა გითხრათ, რომ დაახლოებით 20 წლის წინ ფიქრობდი, რომ ოდესღაც გავივლი ფერეიდანში და ქართველს ვეღარ ნახავ მეთქი, იმიტომ რომ მოვლენები ისე მიდიოდა და ისე ზეწოლის ქვეში იყო ჩვენი ქართული, რომ მეშინოდა, მაგრამ ახლა ძალიან ბედნიერი და მოხარული ვარ, რომ შემიძლია თქვა, რომ ახალგაზრდობის მინიმუმ 40-50%-მა ისის ქართული წერა-კითხვა კარგად ისწავლეს თანამედროვე ქართული და ამაში წვლილი აქვს შეტანილი ბევრი ადამიანს, რომლებსაც იმედია, რომ შემდგომ აქ თქვენ დაპატიჟებთ და თვითონ თავისი ღვაწლზე და როლზე ილაპარაკებს. ბატონ ტარიელი გვართვება ტელეფონით. ბატონ ტარიელი ბრძანდება წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის ქართველოგიის ცენტრის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონ ტარიელ. დიდი მადლობა, რომ გამოძებნეთ ჩვენთვის დრო. ბატონ ტარიელ, იქნებ გვესაუბროთ ბატონი საიდის შესახებ. როგორც ვიცით, თქვენ უკვე წლებია გაკავშირეთ სწორედ სამეცნიერო ძალიან ღრმა ურთიერთობები. რა მნიშვნელობა აქვს ამგვარ კავშირებს სწორედ ირანთან მიმართებაში?
პირველში მიესალმები ჩვენს რადიომსმენელს. მინდა გითხრათ, რომ საიდ მულიანი არის პიროვნება, რომელმაც საოცარი რამ გააკეთა შუა ირანში დაბადებულმა კაცმა ბავშვობიდანვე დაისახა მიზნად, რომ განერცო ქართველობაში და არამხოლოდ ქართველობაში ქართული ენა. შემდეგ მან შეძლო, რა თქმა უნდა, კონტაქტი საქართველოსთან ჩამოსვლა და მის მიერ გამოცემული დედაენა ირანში ძალიან ბევრი ქართველის ზამკვლევია, რომ ქართული ცნობიერება და ქართული ფესვები მის მასში გახდეს ქართული ენის უშუალო. მე ახლა სხვა რამეზე მინდა გითხრათ. საიდმა დაიცვა დისერტაცია სადოქტორო ირანში, მაგრამ მას სურს, რომ ირანს მისცეს სპარსულ და თარგმნილი ვეფხისტყაოსანი და გარდა ამისა მას სურს საქართველოს მისცეს ქართული ენის ფერინული დიალექტის აკადემიური გამოკვლევა. აი ამ მიზნების გამო მას ჩააბარა დოქტორანტურაში ქუთაისში, გაგიწესდა სახელმწიფო უნივერსიტეტში და ამჟამად საიდი გახლავს უკვე, ასე ვთქვათ, ცნობილი საიდ მულიანი, პროფესორი დოქტორი, ეხლა უკვე გახლავს დოქტორანტი ქართველური ენათმეცნიერების მიმართულებით და ის ჩემი ხელმძღვანელობით გააკეთებს დისერტაციას, რომლის სახელწოდება იქნება ასეთი: ქართული ენის ფერინული დიალექტი, გამოკვლევა და ტექსტები. ანუ ჩვენ ფაქტობრივად უახლოეს წლებში, დაახლოებით 3 წლის შემდეგ მივიღებთ ძალიან ფუნდამენტურ ნაშრომს, რომელიც დარჩება მანამ, სანამ იარსებებს ქართველი ერი. ეს იქნება ქართველთა, ფერინდელ ქართველთა მეცხოვრებაზე დაწერილი წიგნი. არამხოლოდ ქართული იქნება გაკეთებული, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ასევე შეიძლება შევძნოთ ფერინდელი ქართველების ირანული მეცხოვრების გარკვეული თავისებურებების შესწავლა, რომ ფაქტობრივად ჩვენ ძალიან საინტერესო გამოკვლევა გავაკეთოთ ქართული და ირანული ენების შეხედრების, ამ სამეცნიერო კოდების შერევის თუ ამ სამეცნიერო კოდების თანაარსებობის მიმართულებით. ასე რომ საიდ მულიანი არის ძალიან პერსპექტიული მეცნიერი და ვფიქრობ, რომ ის მომავალში ძალიან ბევრ ამას გააკეთებს. გარდა ამისა, საიდი როგორც ჩვენი კოლეგა ძალიან ხშირად მონაწილეობს იმ კონფერენციებში, რომელსაც ვატარებ ჩვენ ქუთაისში თუ თბილისში და აი ამ რამდენიმე დღის წინ საგანგებო ჩამოვიდა ირანიდან, რომ ქუთაისში დასწრებოდა ილია ჭავჭავაძის სახელობის ქუთაისის სამეცნიერო ბიბლიოთეკის მიერ ორგანიზებულ მეშვიდე სამეცნიერო კონფერენციას და ამ კონფერენციაში ისი მონაწილეობა იყო სასახარულო როგორც ჩვენთვის, ასევე მისთვის და ამ ძალიან საინტერესო ქართველებთან კონფერენციაში მისი მონაწილეობა ძალიან საინტერესო და კარგი დაგვიკვა ფილმა ქალაქმა ქუთაისმა და ასევე ფილმა საქართველომ. მე ფიქრობ, რომ დღევანდელი თქვენი სტუმარი არის ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანი, რომელიც თანამედროვეობაში იმ გზას აგრძელებს და გზასაც საფუძველი ჩაუყარეს თუ აღორძინეს იმმა ილიამ იაკობ გოგებაშვილმა, აკაკი პეტრელმა და სხვებმა. ასე რომ ჩვენ თანამედროვეებს ვსწავს ძალიან კარგი მოღვაწეები და ჩვენი ერი ამიტომ არის ძლიერი, რომ ყველა თაობაში, ყველა დროში არიან ხოლმე გამორჩეული ადამიანები და სადაც ერის ისტორია დგას გამორჩეული ადამიანების მხრებზე და ეს ადამიანები არიან ორიენტირები მთელი საზოგადოებისათვის. შესაბამისად, მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ქართველებს ძალიან ბევრი რამ გვაქვს სამოყო წარსულშიც, აწყოშიც და აწყოშიც სამოყო არის ამნაირი გამორჩეული ვაჟკაცების და გამორჩეული მეცნიერების და გამორჩეული მოღვაწეების არსებობა და ეს შვა ჩვენმა გენმა, ამიტომ ჩვენ პესიმიზმის დრო და საშუალება და ვთქვა გზა პესიმიზმ არ უნდა მივსეთ მიუხედავად არსებული გაჭირვებებისა. ცოტა ძველი სცენის გამომი და ტექსტი, მაგრამ ვეშიტობ, რომ ოსა ადამიანი გულის ლაპარაკობს, აი ეს ტექსტები ასეთი შინაარსი შეიძლება იყოს. ბატონ ტარიელ, თქვენ ირანის მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება გაქვთ განსაკუთრებით ფერეიდან თან მიმართებაში. რას გვეტყვით მათ ყოფა ცხოვრებასა და ურთიერთობებზე, ვინაიდან როგორც ახალი თაობის წარმომადგენლები ამბობენ, ის მე-16 საუკუნე, რომელშიც შეინარჩუნა ფერეიდნელმა ქართველებმა ის იდენტობა, ტრადიციები გარდა ფერეიდნული დიალექტისა, ენობრივი, ასე ვთქვათ, ნორმებისა, არის სხვა ტრადიციებიც, რომელიც ჩვენში უკვე აღარ არსებობს. აი რა სიტყვით, რამდენად მნიშვნელოვანია ამ ტრადიციების ჩვენება ქართული საზოგადოებისთვის, უფრო მეტი პოპულარობა? ვინაიდან როგორც ამბობენ, რამდენიმე წელში, ანუ თითქმის 10 წელში შესაძლებელია გაქრეს უბრალოდ ეს ტრადიციები და ეს იდონ, ანუ ფერეიდანი თვითონ შეიძლება აღარც არსებობდეს.
ჩიტრე გაცხობაზე ნაკლებად შემიძლია ვილაპარაკო, იმიტომ რომ მე არეთო გახდესა ფერიდანი, როგორც ძალიან ბევრ ქართველს, მე ადრე მეგონა ერთი კუთხე რაღაც ირანისა, სადაც მხოლოდ ქართველები ცხოვრობენ და ამ კუთხეში ქართველობამ თავისთავად გადაერჩინა. ფერეიდანი ძალიან დიდი კუთხე, დიდი მხარეა, რეგიონია ირანში, დაახლოებით 150 კილომეტრის სიგრძის, 100 კილომეტრის სიგანის. აქ არის 200 სოფელი და ამ 200 სოფელში მხოლოდ 7 სოფელია ქართული. ამიტომ ფერეიდანი ძითხას იქნება ალბათ ირანში, როგორც ირანის ერთ-ერთი პროვინცია, სადაც ცხოვრობს ძალიან ბევრი ასე ვთქვათ არა ქართველი, ანუ ირანელი, თურქი თუ სომეხი, და მხოლოდ 7 სოფელია ქართული. ანუ ირანში ფერეიდნელები არიან ძალიან ცოტანი, და ასე ძალიან ცოტანი არიან მითუმეტეს ირანში, და ასე ცოტანი არიან ფერეიდანში საკუთრივ, მხოლოდ 7 სოფელია ქართული. მაგრამ გაქრობის საფრთხის შეიძლება არ არის ასე ახლოს, მაგრამ რეალურად მართლაც არის პრობლემა, ვინაიდან უცხო ქვეყანაში და შუაგულ ირანში, სადაც 200 სოფელია ეგრე ფერეიდანში, სადაც გარშემო სულ არა ქართული სოფლებია, შეიძლება მართლაც საფრთხე დაემუქროს ქართული ელეობას, ქართულ იდენტობას, ქართულ დიალექტს, ქართულ წესჩვეულებას და მე მინდა გითხრა სწორედ წესჩვეულებაზე და ღირსებაზე. ირანში ქართველი ითვლება ვაჟკაცის სიმბოლოდ და ირანში ქართველი ითვლება მართალი ადამიანის სიმბოლოდ. თუ ზოგადად მაღაზიაში მივა ქართველი და რამე წაიღებს, ბავშვად შეიძლება ჯიბეში იმ ჟამად ფული არ ქონდეს, ყველა ენდობა, შეიძლება სხვას არა, მაგრამ ქართველს ყველა ენდობა. ანუ ქართული ღირსება არის დაცული ირანის ქართველებში და სიმბოლო ხო ძალიან საინტერესოა. ის რომ ქართველობა თავისი ძველი ღირსებებით რაც იყო შემონახულია ირანში. ახლა მინდა გითხრათ, რომ ირანის ქართველების უმდიდესი ნაწილი თავისას ღირსეულ ქართულად თვლის და ამაყობს თავისი ქართველობით, როცა რუსეთში თუ ამერიკაში თუ ევროპაში თუ თურქეთში ქართველების დიდი ნაწილი ძალიან მალე კარგავს თავის ეროვნულ მეობას, მაგრამ აი ირანში აბსოლუტური უმრავლესობა ინახავს, ეს ვიცე გავიცანე და ვიცე ნახევარს და მე ვიცავ ირანში, ინახავს თავის ქართველობას. ფერენელების გარდა ერაში არიან სხვა ქართველები, თქვა მაზანდარაში და სხვა პროვინციებში, და შეიძლება ქართული არ იციან, მაგრამ ქართველობა ამახებას და ღირსება მათის ქართული ეთნიკური წარმომავლობა. ასე რომ მე სიტყვა ღირსება და ქართველობა ბევრჯერ გამემეორე და შემიძლია ვთქვა, რომ ეს ორი მომენტი, ქართველობა და ღირსება, ირანის ქართველებში არის ძალიან საინტერესო, ეს და იყოს ორი ეტრი მთელი საქართველოსათვის. დიდი მადლობა ბატონ ტარიელ ჩართვისთვის. დიდი მადლობა ჩვენ რადიოს და დიდი მადლობა თქვენ ყველას, რომ ასეთი დიდი რუდუნებით ემსახურებით ქართველთა ერთიანობას მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მადლობა, დიდი მადლობა. მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენ ტელეფონით გვერთვებოდა წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის ქართველოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელი, სრული პროფესორი ბატონი ტარიელ ფუტკარაძე. ბატონ საი, თქვენ როგორი დამოკიდებულება გაქვთ ამ თემასთან დაკავშირებით? რამდენად არის საშიშროება, რომ გაქრეს ის მე-16-მე-17 საუკუნის საქართველო, რომელიც თქვენ მოიტანეთ, თქვენი მშობლების თაობა მოიტანა და თქვენმა თაობამ, ანუ თქვენი თაობის შემდეგ ემუქრება, როგორც ესეც ფერენელ ქართველებს საკუთარი იდენტობის დაკარგვა. თქვენ როგორ ხედავთ მათ მომავალს? მე როგორც ფერენელი ქართველი მინდა და ბოლოს მეთქვა ერთი რამ, მეკითხარი წეღან, რომ აი იმ გზაზე, სამეცნიერო გზაზე იქ ირანში ჩემი პროფესორმა დამაყენა, მასწავლა, ცხოვრებაში არიან ადამიანები, რომელიც სწორ გზაზე და სწორ მიმართულებაზე გაყენებენ და ასე ვთქვათ ხელშეგეწყობენ, და იქ ირანში იმ ირანელ პროფესორმა მე დიდა დამეხმარა და საქართველოსშიც მე უნდა განსაკუთრებული მადლობა მოახსენო ერთ ადამიანს, რომელიც ასე ვთქვათ მე და ჩემი შთამომავლობა ვიქნებით იმისი მადლობელი ყოველთვის, ბატონ ტარიელ ფუტკარაძე, რომელმაც თავისი ხელმძღვანელობით, თავისი მითითებებით, თავისი თბილი დამოკიდებულებით მასწავლა ბევრი რამ, და რა თქმა უნდა ამის შემდგომაც ყოველთვის მესაჭიროება ბატონ ტარიელის მითითებები, და განსაკუთრებული მადლობა უნდა და მოახსენო. მართალია, რაც თქვენ ბრძანეთ, არა ფერენულ ქართველობას, არამედ მთელი, მე მგონი, სამყაროს
ემოქრება, ასე ვთქვათ, ტრადიციების დაიწყება. ახლა საქართველოში გაწაი ტრადიციები რაც ადრე იყო, ბევრი უკვე იკარგება და ჩვენთანაც სამწუხაროდ ჯერ ერთი გლობალიზაცია, მეორე იქ როგორც ბატონ დარიელმა ბრძანა, იქ არის 7 ქართული სოფელი და გარშემო 200 სპარსული და თურქული და სომხური და სხვა ეროვნების სოფლები, ხალხი და მართლად ტრადიციები სამწუხარო დაიწყებისკენ მიდიან და სანამ დროა უნდა გამოიკლიოს ეს ყველაფერი, ახლა შეიძლება წინ ვერ აღუდგეთ იმას, რომ არ დაივიწყოს, მაგრამ ეს უნდა დაფიქცირდეს, უნდა დაიწეროს, უნდა ეს დარჩეს მომავლისთვის და ზუსტად ამ მიზნის განხორციელებისთვის მე, როგორც თქვენ ბრძანეთ, განგებ გადავწყვიტე, რომ პენსიაზე გასულიყავი და იმედია, რომ დროულად მოახერხებ, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ბატონ დარიელის ხელმძღვანელობით ამ ყველაფერის დაფიქცირებას. მე მაგალითად ერთი მომენტი მინდა აღვნიშნო, როცა მე ბავშვი ვიყავი, სუ ერთი დრო მენატრებოდა, როდის მოა, ეს იყო ახალი წელი. რა თქმა უნდა, იქ რადგან რელიგია შეიცვალა, ახალი წელი გადავიდა ირანულ ახალ წელზე, ანუ 21 მარტს, გაზაფხულის პირველი დღე და ეს არის მეკლობა. აი მთელი წელი სუფიქროვდი, როდის არის ახალ წელი, რომ მე გავხდე სუ ჩვენი ბიზას მეკლე ვიყავი და კარგი წელი ხანდა. ხო, სუ მე იმათი, აი ახლაც როცა ირანში ვარ, მიუხედავად ის რომ გავიზარდე და უკვე 42 წლისა ვარ, სუ იმათან მივდივარ და მაგრამ ამას ასე ვთქვათ, იცავს უკვე შეიძლება ერთი მაქსიმუმ 20%. რაც მაშინ 100%-იანად იყო, ანუ მთელი საზოგადოება ამას იცავდა და ასე რომ ახლა როგორც გითხარით, შეიძლება წინ ვერ აღუდგეთ ამას, რომ დაივიწყებას არ მიეცეს, იმიტომ რომ გლობალიზაცია ისე ჩქარად თავისას აკეთებს, მაგრამ ამისი დაფიქცირება, ამისი დაწერა, ამისი აღწერა შესაძლებელია და ჩვენ როგორც იქაური ქართველები ეს მოვალეობა მიგვაჩნია, ჩვენი ვალდებულებაა, რომ ეს მომავალ თაობებს შეუნარჩუნოთ და გადავცეთ იმათ. თქვენ რას ფიქრობთ, რა უნდა გააკეთოს ქართულმა საზოგადოებამ იმ სფეროს წარმომადგენლებმა, ვისაც კონკრეტულად ეხებათ ეს მიმართულება, რომ არ დაიკარგოს თუნდაც ამეცნიერო კუთხით? მათ შორის არის ეთნიკური ტრადიციები, რომელიც ჩვენთან ალბათ ისტორიოგრაფიაშიც აღარ არსებობს, შესაძლებელია. მართალია, ეს ხო ცოცხალი მასალა და ეს არ არის უბრალოდ მხოლოდ ისტორია. მე მიმაჩნია, რომ სერიოზული მხარდაჭერა უნდა განხორციელდეს საქართველოს მხრიდან. ეს მხარდაჭერა შეიძლება იყოს სხვადასხვა მიმართულებით. მაგალითად, მე ერთი მინდა გითხრათ, აი ჩემი ციგნი ხო გითხარით უკვე, დედაენა რომელიც შევქენი, დამთავრდა, აი რო ჩავდივარ ირანში, აი გამორიცხულია დღე, არ მომართოს რამდენიმე ადამიანმა ციგნი მინდა, სხვათა შორის სანამ წამოვიდოდი ჩვენი პარლამენტარი ფერედელი ქართველი, რომელიც პარლამენტარია, დამირეკა რომ რამდენიმე ციგნი მინდაო და ჩემი მეგობრებს პარლამენტარებსაო და უთხარი, არ მაქვს, მარტო ინტერნეტ ფაილი არის PDF-ი და აი მაგალითად ამის პრობლემა არ უნდა იყოს. ახლა ან საჭიროებს დაბეჭდას გამოცანა. კი და მაგათად ეს ერთია და ბევრი ასეთი სხვა სახელმძღვანელოები არის და ტრადიციებთან მიმართულებითაც ასე უნდა. და ირანულ საზოგადოებაშიც პოპულარიზაცია ჩვენი ქართულენის და ტრადიციის ამ თვალსაზრისით. ბატონო საით, სამ გადაცემას დავიწყებდით, თქვენ საუბარში მახსენეთ, რომ ოჯახით აპირებთ სამშობლოში, თქვენს ისტორიულ სამშობლოში დაბრუნებას და თქვით ისიც, რომ მინდა ტარიელი საქართველოში გაიზარდოს. რასიქვით ამის შესახებ, ზოგადად ახალი თაობის დამოკიდებულება ფერენელი ქართველების, ირანში მცხოვრები ქართველების როგორია
თანამედროვე საქართველოს მიმართ. აი მე ძაღანა თქვენ გითხარით, სუ პირველად ქართველი რო ნახეთ საქართველოდან ჩამოსული, აი მართლა აი რაღაც ოცნება იყო რომ საქართველოდან ქართველი ნახო, ერთი ცირკი იყო ჩამოსული საბჭოთა კავშირის შემადგენლობით და ახლა ესენი როდის გადასულიყვნენ უკრაინაში ცხოვრობდნენ და ძალიან ცოტა და ციცოდეს ქართული და მაგრამ გვარი ქართული ჰქონდათ და აი ეს დავპატიჟეთ ეს ადამიანები ახლა ისეთ მაღალი მის ხალხი არ იყვნენ თქვათ ცირკში ის მუშაობდნენ მაგრამ იმდენად ჩვენთვის საინტერესო იყო ქართველის ნახვა ანუ პირველი ქართველი პირველი კი პირველი ცოცხალი ქართველი რო ნახე და აი სულ უცნებობდით მართლა ჩვენთვის იმ პერიოდში იმ მდგომარეობაში როცა საბჭოთა კავშირი იყო და სუ ეჭვის თვალით უყურებდა ირანი აი წარმოუდგენელი იყო რომ ოდესღაც საქართველოს გენახვა და მაგრამ და ირანისთვისაც საბჭოთა კავშირი იყო საქართველოს კი კი იმის მაშინ ეკაც შაჰის რეჟიმი იყო ის ხო ამერიკის ასე ვთქვათ მოკავშირე იყო და ძალიან ეს ხო ეჭვის თვალით უყურებდა იქაურ ქართველობას რომ როგორმე არ დაუკავშირდნენ აქაურ ქართველობას და ეს კომუნისტური ეს იდეოლოგია და ამის გამო სხვადასხვა საქართველოსდანაც რო ჩამოვიდოდა ვინმე იქ ძალიან უჭირდა კონტაქტების დამყარება და მაგრამ მადლობა ღმერთს ეს მოვლენები ისე განვითარდა რომ იქ უკვე შაჰის რეჟიმი და იმ ხო აქ უკვე საბჭოთა კავშირი აღარ არის რაც ოდესღა ჩვენ ოცნებად მიგვაჩნდა საქართველოსში ჩამოსვლა და საქართველოს ნახვა და ამდენი ქართველის ნახვა ახლა ძალიან ადვილია გაადვილდა და მინდა გითხრათ ერთ დროს საშიშროება იყო მე ასე ვგრძნობდი რომ შეიძლება იქაურ ქართველობა დაიწყებას მიეცემოდა მაგრამ მადლობა ღმერთს ბევრი ადამიანის შრომის ფასად ისე წავიდა საქმეები წინ რომ უამრავი ადამიანმა ისწავლა ქართველობა დაინტერესდა საქართველოთი უამრავი ადამიანს აქ მე მგონი შეიძლება ერთი 40-50% ფერდნელი ქართველები საქართველოში მინიმუმ ერთჯერ არიან ჩამოსული უამრავი მეგობარები შეიძინეს აქეთ იქეთ და უკვე ის საშიშროება აღარ არსებობს და მინდა ასე ვთქვათ ჩემი შვილიც დარიელიც რომელიც სხვათაშორის ძალიან უყვარს ქართველობა და საქართველო გაიზარდოს საქართველოში და თუ შემდგომ გადაწყვეტს რომ რაც ისწავლა საქართველოში მე იქაურ ქართველობასაც ასწავლოს იქ ჩავიდეს ძალიან კარგი იქნება და მაგრამ ძირითადად მინდა რომ გაიზარდოს საქართველოში და დაუბრუნდეს თავისი მამაპაპური სამშობლოს თქოს გარშე რა შეიძლება ფერეიდანს ფერეინენ ქართველებს. არა ის ახლა. დატოვეთ თქვენი საქმის გამგრძელებელი. მართლა გითხრათ, თუნდაც ხო არ დაემუქრება ქართულ სკოლებს დახურვის საშუალება ხომ არ არის? უკვე იმდენი ადამიანმა ისწავლა, რომ ჩემს გარეშეც ყველაფერი კარგად იქნება და იმიტომ რომ ახლა ერთდროს შეიძლება მარტო ციგნი იყო სახელმძღვანელო და ციგნის გარეშე სწავლა რთული იყო ახლა ინტერნეტი არსებობს და უამრავი საშუალება და მიმაჩნია რომ მიუხედავად ის რომ ყოველთვის იქით ვიყურები და სულ ნერვიულობ რომ ნეტა არ დაიხუროს ის სკოლა რომელიც მართლა უამრავი ბრძოლის და ტანჯვის შედეგად გაიხსნა და ასე ვთქვათ არსებობს მაგრამ მე მომავალს ასე ვთქვათ იმედიანად უყურებ და მწამს რომ საქმეები კარგად იქნება. თქვენ მრავალრიცხოვანი ოჯახი ყავთ ბატონსაი, თუნდაც ის რომ 8 დედმამიშვილი ბრძანდებით ოჯახში. ყველა ფიქრობს საქართველოში დაბრუნებას. თქვენი ძმა როგორც ვიცი დაბრუნდა ქართული ოჯახი შექმნა. თქვენ ბრუნდებით, თქვენ დედმამიშვილები რას ფიქრობენ? იცით აქ თუ არა სამშობლოსთან კავშირი? მე მინდა გითხრათ უმეტესობა იქაურ ახალგაზრდობას სურვილი აქვს რომ დაბრუნდეს საქართველოში მაგრამ უნდა ასე ვთქვათ აქაც პირობები იყოს ახლა თუ ადამიანი მაგათა ჩამოვა და აქ
ზედმეტივით და დაწვება საქართველოს. ცოტა ვართ ქართველები და ზედმეტივით გჭირდება გამრავლება ბატონო საით. ხო იცი რა არის მართალია, მაგრამ თუ მაგალთად ადამიანს იქ ახლა ის სიყვარული და ის მართალია შეიძლება ადამიანმა გაუძლოს სირთულებსაც და პრობლემებსაც, მაგრამ ყველა შეიძლება ვერ გაუძლოს, მაგალითად როცა არ ექნება სამსახური და პირობები, შეიძლება იფიქროს ჯერ ჯობია იქ დარჩეს, სანამ აქ პირობები იქნება და მაგრამ მე მთელი დარწმუნებით მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობა ფიქრობს საქართველოში დაბრუნებას. რა თქმა უნდა, იმათ დაბრუნება უნდათ იმიტომ, რომ თავიანთი მამაპაპური სამშობლოს დაუბრუნდნენ, როგორმე ემსახურონ თავიანთი სამშობლოს და იმედია, რომ საქართველოს გაბრწყინდება, ისე განვითარდება და ისე წინცავა, რომ შეეძლოს თავისი შვილების ღირსეულად მიღება და თან იმათ ემსახურონ საქართველოს და საქართველომაც ხელი შეუწყოს იმათი ცხოვრებას. ჩვენ გადაცემას ვასრულებთ ბატონ საიტ, რას ეტყვით თქვენ ფერეინელ ქართველებს და აქ თქვენს ქართველებს საქართველოში? მე მინდა ჩემს ფერეინელ ქართველებს უთხრა, რომ ძალიან ბედნიერი თაობა ვართ. შეიძლება რაღაც პატარ-პატარა პრობლემები არსებობდეს, მაგრამ აი წარმოიდგინონ, მე-16 თაობა 4 საუკუნის შემდეგ ასრულდა ოცნება, რაც ეს 16 წარსული თაობა ფიქრობდა, რომ აი წინაპრები, რომ ოდესღა დაბრუნებული იყვნენ საქართველოს. მე ერთი რამ ძალიან მიყვარს და ყოველთვის ვამბობ და მინდა ესეც ვთქვა, რომ აი ჩვენმა წინაპრებმა აი დაბრუნების იმედი ისე კარგად, ისეთი ლეგენდად, ისეთი ულამაზესი ლეგენდით ჩასახეს ჩვენს ფიქრებში, რომ არასოდეს დაივიწყებას არ მიეცემათ. თქვენ იცით ამის შესახებ, რომ გვეუბნებოდნენ, რომ როცა გაწვინდება და შემდგომში სარტყელა გამოჩნდება, თუ ცისარტყელასთან მიხვალ მეორე მხარე გადის საქართველოს და სანამ სამყარო არსებობს, ცისარტყელაც არის და ანუ ყოველთვის იმედი ჰქონდათ, რომ ოდესღა დაბრუნდებოდნენ და აი ეს თაობა მართლა ბედნიერი ქართველები ვართ, რომ ახთა ეს სურვილი და უცნება ჩვენში და მინდა მადლობა უთხრა თითეული საქართველოს მოქალაქეს, ქართველებს ამ სითბო და სითქმოსთვის, რაც გვაჩენეს და ამ მხარდაჭერისთვის და იმედია, რომ ამ შემდგომაც უფრო მეტი მხარდაჭერა იქნება. დიდი მადლობა ბატონო საით, მსმენელებს და მაყურებლებს შევახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო ფერეინელი ქართველი ისტორიკოსი ბატონი საით მულიანი. ამ გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ ინტერნეტის საშუალებით რადიო RTG დაგვიკავშირდით, გაგვიზიარეთ თქვენი შენიშვნები და წინადადებები. გადაცემის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი თინათინა სამბაძე, წამყვანი იამა ხარაძე, მიმართულების პროდიუსერი ნათი არულაძე. გემშვიდობებით. მიგრაციის მარშრუტები.